რომელი მატულობს დასაქმება თუ უმუშევრობა საქსტატმა ჯერ არ იცის ხადური აცხადებს დასაქმება იზრდებაო სოფლიო ბანკის პროგნოზი კი უმუშევრობის ზრდა რას ფიქრობს ხალხი რასაჩვენებს შრომის ბირჟა რა ხდება სოფლად სადაც მოსახლეობის 9%-ზე მეტია დასაქმებული ერთად კი მთლიანი შიდა პროდუქტის მხოლოდ 8%-ს ქმნია გასაკეთებს მთავრობა მათთვის რას ამბობს ევროპის ბანკი და როგორია კახა ბენდუკიძის შეფასება რაში იცლება თუ თქვენს პირად ფინანსურ ინფორმაციას სხვებიც ნახავენ, როგორც ამას მთავრობა გეგმავს და რამდენად დაცულია ასეთი ინფორმაცია დღეს. ნახეთ შაბათს ბიზნეს კურიერში.